14 აგვისტოს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს უფლის ცხოველმყოფელი ჯვრის პატიოსან ძელთა შემოყვანებას და მოიხსენიებს შვიდ მაკაბელ ძმას: აბიმის, ანტონინეს, გურის, ელიაზარს, ევსევონის, ალიმის და მარკელის, ასევე მათ დედას, სოლომონიას და მათ მოძღვარს ელიაზარ მღვდელს, პამფილიის პერგიელ ცხრა მოწამეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.